Πάτα ή ακόμα σου λέει. Από τι φέτο. Άμα τζοβά. Και σε η άρχισε, έρθε την πόλα σε σέριο ζουλισά. Μόχο ήταν το εχόμενο ηχού, μπρο. Άρτσε με άρμε εγγονά. Άμα ράγκιντα. Σε μια λίγο λοπτήτκο πήρε όλα τα ώρα, θε είμαι εγγονά. Πάτσε με τέτοιο. Και ερβάτο λέω παράμιντα ρόκιτ χοτ. Αχάλι χώρα περίτσι, την κουέγκρεμα τάουζε κουχάρα τσάκι. Αντάρκτιντα ζερά, το είμαι ο Ξαούρο. Πιγκουίνι σα πιάμω σαν πολύ πουλή. Άρα, έτσι άρα, θα πάω πιγκουίνι σα πιάμω πολύ. Όλα μετά, μην το πιάσω. Με μγονιά, ρε, τα πήγα λουμπρό, τα κοίτα νου το σόρ. Τα ντάτσερ. Πολλά σε σόρι τσαρτήλια, έτσι. Πρέσδεντρο, εγώ τρασίζαμ. Ρεζιδένσια και δε βέρτ κόρπο μη βάσχερε. Αϊ, μαγκάρι. Με τσου αγκάσου. Τι βάσου, ρε, πε το έτσι. Σαν μαγκάρια, έτσι, με τσου αγκρεβιζάω. Πούλ μοκτσέ, κατάγει χαρτί. Έχει κομμάτι ούτε τάι του μόρφη. Κάριο, δεν είναι τσιμ σαν δεν πουλε. Κοίτα, τσιμ μου είπε, ή κακά, δεν πουλε. Πούλη. Όμω δεν τσιμ. Ελπίζω να τσιμ. Εσά, όμω δεν τσιμ. Ρεκλάμα, σιν δάμα, δεν πουλε. Κάτσε, δεν είναι ο διεκτόρ. Τα γάι με δεψά, σε μα έτσι χουά. Τα γάι με δεψά, χουά. Κάργια, τσιν ασύλαρια τα τσάμα σου. Σάμι, ორι. Ერთი. Რეკლამისტე მამით არ ამოუწურეს ახლა სარეკლამო კანონი ყველამ კარგად ვიცით და მოიფიქრე გამოსავალი. როგორ გავაკეთოთ ისე რომ არც რეკლამა დაზარალდეს და არც ახალი ამბები. მაგალითად. პრემიას მიიღეთ. იწება კურიერი 12 საათზე, კი, რა თქმა უნდა, რატომაც არა. წავიდა საათი, წავიდა ქუდი, წავიდა კამერა, გამარჯობა, თქვენ უყურებთ კურიერს 12 საათზე, მე ვარ ბარნი პატარა. Άρα, τσούδι δεν μας αφαλεί, έτσι. Έρθα, έτσι, ράμτε να μες πω. Κάργη είχο. Πάτερ, πάτερ. Κάργη. Σε τσάρμα μου. Σε είδεμα, σε είδεμα. Τα μήχο που έσαν κάγκης τέτοιο. Ας σιλάρι τσκένια. Τι όντα μου, τραγα τσάρι. Μπορεί να τα τσάρι, πάνω που τσάρι. Κάργη. Βάξτε, τα σιλάρι, γουάξτε, είναι ώρα σιλάρι. Αμπά, Σάμι. Τα χώχτω έπειρο, πάρει νησιά εγκάχμα σάχερ, μπορτσα, έκαμε. Σιέντε, ξύ, να έχω κοινέ να έμαθε. Να έχω τραρικό, αν δεν δείχνε. Να έχασα σύντρους, χίδε. Να σέριος, σέριος, ουλιάτσι μας. Αν το δάσα, σε άσιτζαχ. Σάμι, όρι, λέρτι. Ωδά, εσά, ρα, ακόλα πέρισε, κουτσλία, γαου έρτι, αν τρεκλάμα, δεν νιούσι. Მაგალითად, ბოლოს ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური პრემიერმა ღარიბაშვილმა პრეზიდენტს მომავალი მთავრობის სია წარუდგინა. მარგულაშვილმა ჩახედა სიას, ახედა ირაკლის და უთხრა: ირაკლი გინდა პიპა? ოიცინო ბოლოს მაგას აუცილებლად ეტყვის. Შეიძლება უკვე უთხრა კიდევაც უკან მოაბრუნა გზიდან. გინდა ირაკლის ირაკლი რა უპასუხა ეგ არის? როგორ? ირაკლი რა უპასუხა არ გაქვს? მე ეგ მაინტერესებს. 200 ლარი. 200 ლარი. თქვენია წინ 400 ლარია. გავაგზელოთ? კი, პრინციპში გავაგზელოთ 1 3 ოღონდ. ხო, გავაგზელოთ რა თქმა უნდა. 3 2 1. ესე იგი ну ხალხი ქუჩაში რომ ხდება რა თქმა უნდა ეგრევე საათზე იხედებიან 12 3 ან 6 გონიათ ხოლმე და რიქში ვდგევარ ერთხელ ქალი მოვიდა ჩემს უკან ბოლო ვინარიო და მე ვარ მერქი ხალბატონი ვაიმე შვილო 12 არ არის რა გინდა შენ ახლა აქ რატო ხარო არ მუშაობ მერქი ხალბატონო დღეს ვიზვენებ ისე კურიერის წამყვანებს შორის ბატონი ბატონი რო იცოდეთ ქართული ვიცი ყველაზე კარგად მე რო მე ვარ პატა იაკობ გოგებაშვილი რო იცოდეთ პატა იაკობ გოგებაშვილი Ha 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 ha!
კარგია. 400 ლარიც ჩვენია. ჩვენი რა რას დავიბრალე? თქვენია 400 ლარი. შევეწილე უცებ. 3000 ლარია. აბა, ეხა დავფიქრდეთ. გავაგზავნოთ. ა თუ და ფიქრი გავაგზავნოთ. 3 2 გავაგზავნოთ. ნიკოლაზე ისა. სა სა 3 2 1. სიმღერა მიშა მაგარია. და კავერი გამოვიდა. ჩვენ ყოველთვის კარგად ავარ დარია თუ არამია, რას ვიზამდით რო არ იყოს ჩვენი ნიკა გვარამია. არ ვერაფერს ვერ იზამ. დავარია თვის ბულს გაიცინო ახლა არ უშოთ. ნიკო შუკარ ფასებზე მეღადავებია. ეს ჭრის, რა ფასებზე ხუმრობ, ეს ჭრის აშკარად. 1000 ლარი გვენია. მე ჩემი ბრალია ფინანსური კრიზისი. დამსი იმის მაგივრად და ნახავთო იქნება ფინანსური კრიზისი. აა, შეთა მოაყარა. შეთა მე არა ქუდიაზე. არა, ეს რა გვერდი. ხო, მოგვერდიკა ეს საქმე. სიმღერის რიმეიკი არის. სიმღერის რიმეიკიც არის. გამოიგეთ 1000 ლარი, გამოიგე მაგთან გამოიგე. ჩატო. როგორ გურე მოგერ, გადაგვდა 50-იანები. არა, მას 2 საათი გადაბულა ჩემო. აპლოდისმენტები. ეს ზუსტად მიიღებ ხოლმე ისე მაგ ხელ დამშავე 50 დამატა ალბათ რაღაც ჩემ სახელზე რაღაც გაფიცე არაჩვეულებრივი გადაცემაა, ყველაზე სახალისო და ყველაზე სახალხო გადაცემაა რუსთავი ორის ეთერში, ჩემი აზრით, ისეთივე სახალხო, როგორც უკვე აგერ 21 წელია არის რუსთავი ორი ტელეკომპანია, რომელიც ამდენი ხანია ემსახურება საქართველოს და რომელიც მე ვფიქრობ არის საუკეთესო ტელეკომპანია დღესდღეობით.